ქართული ჯარი, საქართველოს ერთგულების და ეროვნული ერთიანობის სიმბოლო. ამიტომაც იმსახურებს იგი თითოეული ჩვენი მოქალაქის განსაკუთრებულ სიყვარულს, ნდობასა და პატივისცემას. ყველგან და ყოველთვის, სადაც გიბრძოლიათ, თქვენ საუკეთესოდ წარმოაჩენდით ჩვენს ქვეყანასა და მის გაუტეხელ ბუნებას. თქვენ თავს უძღვნით ჩვენს სამშობლოს, რაც მუდმივ ზადყოფნასა და უპირობო დისციპლინას გულისხმობს. ქართული ჯარი დედა ეკლესიასთან ერთად მუდამ იცავდა ჩვენი ეროვნული იდენტობის სამ ფუნდამენტურ საყრდენს: მამულს, ენას და სარწმუნოებას. თავდაცვის ძალების მიმართ საყოველთაო ნდობა და სიყვარული ჩვენი მეომრებისა და სამხედროების გმირული თავდადებით არის მოპოვებული. სამშობლოს დასაცავად ჩვენს უახლოეს ისტორიაში არაერთი გმირობის და თავგანწირვის მაგალითი გვაქვს. ბევრმა ჩვენმა ჯარისკაცმა საქართველოს თავისუფლებისათვის თუ მსოფლიოში მშვიდობის უზრუნველსაყოფად ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე გაიღო. ქედს ვიხრი ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებსა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული გმირების ხსოვნის წინაშე. მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი! მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი! ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოსა და ჩემს ხალხს! ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოსა და ჩემს ხალხს! პატივს ვცემ ჩვენი ქვეყნის წარსულს! პატივს ვცემ ჩვენი ქვეყნის წარსულს! ვით ავადმყოფსავი უკეთესი მომავლისათვის! ვით ავადმყოფსავი უკეთესი მომავლისათვის! საქართველოს სახელით ვიცავ მსოფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას! საქართველოს სახელით ვიცავ მსოფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას! მე ამაყება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს! მე ამაყება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს! ყველგან და ყოველთვის დავიცავ საქართველოს დროშას და ღირსებით ვატარებ გუნდი. ყველგან და ყოველთვის დავიცავ საქართველოს დროშას და ღირსებით ვატარებ გუნდი. პასუხისმგებლობით ვასრულებ დაკისრებულ მოვალეობას. პასუხისმგებლობით ვასრულებ დაკისრებულ მოვალეობას. არასოდეს მივატოვებ ჩემს თანამებრძოლს ომსა თუ მშვიდობაში. არასოდეს მივატოვებ ჩემს თანამებრძოლს ომსა თუ მშვიდობაში. პატივს მივაგებ გმირებს და ქედს ვიხრი მათი თავდადების წინაშე. პატივს მივაგებ გმირებს და ქედს ვიხრი მათი თავდადების წინაშე. წმენდა გამარჯვებისა ჩემი გზამკვლევია ბრძოლის ველზე. წმენდა გამარჯვებისა ჩემი გზამკვლევია ბრძოლის ველზე. მე ვარ.